მე ვარ მერაბ მებონუცუბიძე, ეს არის ძალიან კარგი ჩელისტი ნაზი ჭავჭავაძე. ჩვენ ანუ ამ პროექტისთვის გავაკეთეთ ეს კომპოზიცია ერთად, ანუ ჩელოზე დამეხმარა ნაზი. და ნუ მე თვითონ დიდი ხანი არის ასე ვთქვათ, რაღაცებს საქმე მუსიკაში მოღვაწეობ, თუ ეს შეიძლება ითქვას. მაქვს სხვადასხვა პროექტები, თავის დროზე ბენდის შექმნის ცდილობაც მქონდა, მაგრამ ახლა ამჯერად უბრალოდ მებო ვარ, ასე ვთქვათ, მარტო დავდივარ ჩემი გიტარით და სხვადასხვა მუსიკოსები მეხმარებიან. ჩემთვის ესეთი ყველაზე მთავარი პრობლემა მაინც მუსიკოსების პოვნის მომენტი არის, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად თუ გამოჩნდება ვინმე, ვინც დაუკრავს და გაიზიარებს იმ იდეებს, რაც მე მსურს რომ გავატარო ჩემს შემოქმედებაში. ზოგადად პრობლემა, ნუ გამიგია ბევრი მეგობარი მყავს მუსიკოსი, რომელიც საუბრობს, რომ არა აქვს საშუალება რომ ჩაწეროს სიმღერები, ან მერე როცა ჩაწერს უკვე ლაივები ცოტაა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ესეც არის პრობლემა. კიდე არის მონდომება პირველ რიგში. მგონი იცი რა არის ხოლმე ხშირად ხდება ეს რაღაც რომ რაღაცებს ვაკეთებთ და მერე უცბად რომ წარმატებას ვერ ვაღწევთ, მერე ვანებებთ თავს და მერე ვაბრალებთ რომ ხალხი და რაღაც. ძალიან კარგი პროექტია, იმიტომ რომ მართლაც დღეს საქართველოში კლიპებს რავი, ძალიან ვინც იღებს თუ იღებს ძალიან ცუდი ხარისხით და ან რაღაც ან სიუჟეტია ცუდი, ან ხარისხია ცუდი, ზოგმა ხარისხი გააუმჯობესა, მაგრამ სიუჟეტები არ ვარგა და ეს იდეა რომ აი კლიპს გადაიღებენ ძალიან მაღალი დონის და მაღალი ხარისხით ძალიან კარგია და პლუს ეძლევა ყველა მუსიკოსს, ყველა ბენდს, ყველა მომღერალს იმის საშუალება რომ რაღაც მიიღოს მონაწილეობა და გაიმარჯვოს. მთავარია რომ ეს პროექტი რომ მთავრდება, არ მთავრდება არაფერი. სხვა პროექტების შემთხვევაში ყველაფერი მაშინვე კვდება. ხო, ანუ ერთჯერადი რაღაც რო არ იყოს კარგი იქნება და მადლობა ამიტომ GDS. დაგვიმესიჯეთ..